მიხილოთ მისი როგორც სოციალურ დაუცველებისათვის გადაცემა, ისე სკოლების, საბავშვო ბაღების და ასე შემდეგ. შემდეგი, ბატონო გიგი ვალსირებს ბევრს. Ну, ბატონო გიგი, მე მინდა გითხრათ, რომ ვალი მიდის მიზნობრივად და არ მიდის პენსიებზე. ეს არის იგივე ვალი, რომელიც საინვესტიციოა, ხმარდება გზებს და შემიძლია ჩამოგითვალოთ ზუსტად ის გზები, რომელსაც მოხმარდება მომავალ წელს აღებული ვალი, ისევე როგორც წლევანდელი. Ну, ინფლაცია ჩაყლაპავს დას, ვერ ჩაყლაპავს, იმიტომ რომ ინფლაცია წელს პრაქტიკულად 3%-ია, შარშან საერთოდ დეფლაცია